peuri rame, imtanhit, romansat meria, aseulobit milionobit, Lars Harjauda, Sheiz Leboda, Sakme Gagetebuli, Ashgermeti, Vidre, Tresaris Gagetebuli, Mas Chuenchevtevit, debate fși, X Azugadeba, Kaigevs, debate vizdros, rapoziția Gox, Misakme Novastandaga Shirevit. Da, ჩვენ რას ვთავაზობთ რეალურად საზოგადოებას მუნიციპალური დოიდან. Მოულოდნელი მე მგონი ამაში არ ყოფილა არაფერი. გიგი უგულავა უნდა დავამართოთ, საქართველოს უნდა დაუბრუნოთ გაერთიანების და განვითარების შანსი. გიგი უგულავას თბილისის მერად არჩევა, ეს არის ყველამ კარგად ვიცით, ხელისუფლების გაძლიერება პრაქტიკულად შეიძლება ვთქვა პირობითად ლაპარაკობ პირველი ფორმალური პირი მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ რეალური ქვეყნის მმართველი ვანო ვერაბიშვილი აქ უნდა დარჩეს. ეს ამ მოდელი რომელიც არის შემოთავაზებული და ამიტომ გითხრათ თქვენ რომ ეს არ მოხდება. უგულავა სააკაშვილი არაფერი წინააღმდეგობა ჩვენთვის არ არის. ჩვენთვის არის მთავარი რომ მოსახლეობამ თვითონ თქვას ერთხელ და სამუდამოდ არა იმაზე რაც ხდება ქვეყანაში. Ara imazerom am cu canas gâchini a zâlian seriosul își abtrebi Mihail Saakashvili este foarte suplevași dar ce nici am trebuiași. Pilisi, bătii cam doamne la bispir perioci, martlat icte cala cat sadat, șeudlebeli sunt cuva, am citit bispir da piri mișnul lovitat. Pilisi este aris cu ochnis de da cala care sadat catastrofulat magalia umșeuro bizraudeno bada umzimesti socialuri ponia sadat adamiene bishimșiloben. Pilisi არის ქალაქი, სადაც ყველაზე ძვირია გადასახადები, ამიტომ დასაფუჭებელი კიდევ ბევრია და ჩვენ ქრისტიანდემოკრატები ვაპირებთ, რომ ბატონ უგულავას და ნაციონალებს კიდევ უფრო მეტის გაფუჭების საშუალება არ მიცეთ. ეს ადამიანი თბილისელებზე ვერ ზრუნავს, თბილისის ბიუჯეტს უპრაკულოდ ხარჯავდა, ფაქტიურად ფასადური მიდგომების მეტი არაფერი არ გაუკეთებია თბილისისთვის, ძალიანაც ნაციონალურ მოძრაობას და მათგანაც გიგი უგულავა შეფასებაში დაუწერა ორიანი, ასე რომ გამოვიდა ჩვენი საერთო ამ ორი ციფრის ერთად ყოფით, გამოვიდა ჩვენი ნომერი საარჩევნო 25.